საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ორგანიზაცია სტუდენტური ერთიანობის ინიციატივით შექმნილი პროექტი წიგნი ყველა სოფელს დალოცა. პროექტის მიზანია მოსახლეობაში წიგნების შეგროვება, რომლებიც შემდეგ უკვე საქართველოს სხვადასხვა სოფელში გადანაწილდება. ახალ სამების საკათედრო ტაძარში ნებისმიერ მსურველს შეეძლება წიგნები ბიბლიოთეკას გადასცეს. პროექტის ორგანიზატორები წიგნების გადარჩევის შემდეგ საქართველოს დიდ ქალაქებს ეწვევიან, სადაც მათ ინიციატივას უკვე ადგილობრივი მოსახლეობა შეუერთდება. ისინი როგორც ბეორადი, ისე ახალი წიგნებით დაეხმარებიან ბიბლიოთეკას. მოსიარულე ბიბლიოთეკა ამჯერად მცხეთა-მთიანეთის, კახეთის, აჭარის და იმერეთის რეგიონებს ეწვევა. შემიძლია ხალხს მოუწოდოთ, რომ რაც ზედმეტი აქვს წიგნები, თქვენ გადმოგცეთ და თქვენ აჩუქებთ ხალხს. მაგრამ ვარდო აჩუქება არ ხმარო. მე მინდა ხალხს მიმართო და პატრიარქის მიმართო შევახსენო, რომ ვისაც სახლში ექნება ზედმეტი წიგნი, დააგვიკავშირდეს ჩვენ სტუდენტურ ერთიანობას და ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ მათ. წინასწარი დიმადებულება მინდა გადავხადო მთელ საზოგადოებას, ვის აქტიურად ჩაერთვება ამ პროექტში.